ზუსტად ორი თვე საპარლამენტო არჩევნებამდე პირველად საქართველოს ისტორიაში ქვეყნის პრეზიდენტმა საპარლამენტო არჩევნები ორ შაბათს დანიშნა. რამდენად მისაღებია 1 ოქტომბერი პოლიტიკური პარტიებისთვის? ოპოზიცია აცხადებს, რომ უმჯობესი იქნებოდა არჩევნები არა დასაწყისში, არამედ ოქტომბრის ბოლოს დანიშნულიყო. პარტიები შიშობა, რომ აქტიურ საარჩევნო ფაზაში დიდი ქალაქების მოსახლეობა დასასვენებლად იქნება გასული და ამ მომრჩეველთან შეხვედრას სრულფასოვნად ვერ მოახერხებენ. ამის გარდა პრობლემას ქმნის სწავლის დაწყების თარიღის ერთი პრეცედენტი საქართველოში უკვე იყო 2006 წელს სასწავლო წლის გვიან დაწყებამ არჩევნების დროს ამომრჩევლის აქტიობაზე იმოქმედა. პრეზიდენტი დარწმუნებულია, რომ ოქტომბრის არჩევნები კიდევ ერთი დასტური იქნება ქართული დემოკრატიის სიმწიფისა და სიცოცხლის უნარიანობის, გადაიდგმება უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი ჩვენი სახელმწიფოებრიობის შემდგომი გამტკიცების გზაზე. მოლოდინის მიუხედავად არჩევნები არა 5, არამედ 1 ოქტომბერს დაინიშნა. სიმბოლოებით გაჯერებულ ქართულ პოლიტიკაში განსაკუთრებული დატვირთვა რიცხვებსაც აქვთ. გამოცხადებიდან 5 დღეში ჩვენ გვექნება საშუალება, რომ წილი ვყაროთ, ასე ვთქვა, და ჩვენი ნომერი გახდეს ცნობილი და დაგვრჩება საკმაოდ დრო იმისთვის, რომ ნომერი მივიტანოთ ამომრჩევლამდე. ხუთიანის ასოცირება უკვე ძალიან სერიოზულად არის მომხდარი ნაციონალურ მოძრაობასთან და დამატებითი ზომების მიღება არ ჩათვალა საჭიროდ. გარდა ამისა, ადვილი შესაძლებელია, რომ ქართულ ოცნებას ვთქვა, მოეთხოვა 7 რიცხვი, ან ქონოდა იმედი იმისა, რომ 7 რიცხვში ჩატარდებოდა და მე ვფიქრობ, სალაპარაკო არ დაუტოვა არჩევნი 7 და არჩევნი 5. არჩევნები 7 რიცხვში დანიშნვას არ ვარაუდობდნენ ქართულ ოცნებაში, რომელიც საარჩევნო ბიულეტენში სწორედ ამ რიცხვის გასწრივ იქნება აღნიშნული. თინა ხიდაშელი 6 წლის წინანდელი გამოცდილების საფუძველზე აცხადებს, რომ წინასაარჩევნო პერიოდის ეფექტი და არჩევნებზე ელექტორატის გამოცხადება შეიძლება იმაზეც იყოს დამოკიდებული, თუ როდის დაიწყება სასწავლო პროცესი. მთავარი კითხვა, რომელიც მე მაქვს ხელისუფლებასთან დღეს, ის არის სკოლას როდის იწყება. იმიტომ რომ აქ არის გასაღები პრობლემის. ჩვენ ერთხელ გვახსოვს 5 ოქტომბერს დანიშნული არჩევნები, როდესაც სკოლა ფაქტურად სექტემბრის ბოლოს დაიწყო, რითიც შეაჩერეს თბილისში დამსვენებლების ჩამოსვლა და ბრუნება და საკმაოდ სერიოზული პრობლემა იყო მაშინ საარჩევნო კამპანიის დედაქალაქში ჩატარება. პრობლემები საარჩევნო პერიოდში ელოდებიან ქრისტიან დემოკრატებიც. მათი ლიდერი ვარაუდობს, რომ დროის სიმწირე და მოსახლეობის ზაფხულში დასასვენებლად გასვლა პოტენციური პარლამენტარებისთვის დაბრკოლება იქნება. ძალიან რთული იქნება საარჩევნო კამპანიის წარმოება ამ თვალსაზრისით, ალბათ ხელისუფლება ამაზეც თვლის. მაგრამ ოპოზიციის ბოვალეობა არის არსებული რეალობა გამოიყენოს თავის ასარგებლოდ. რო ჩვენ გვექნება ძალიან ცხელი აგვისტოც, ძალიან ცხელი სექტემბერიც და ამორჩევლის აქტიურობა მიუხედავად იმისა, რომ პრაქტიკულად საკურორტო სეზონს ემთხვევა საარჩევნო კამპანიის პერიოდი, მე ვფიქრობ, რომ იქნება ძალიან მაღალი. არჩევნების დღე გამოცხადებულია. პრეზიდენტმა თარიღის დანიშნვასთან დაკავშირებით დოკუმენტს ხელი უკვე მოაწერა. პარტიებს კი ზუსტად 30 დღე რჩებათ პარტიული სიებისა და მაჟორიტარი კანდიდატების წარსადგენად.